რა გარემოში გვიწევს არჩევანის გაკეთება თამარ ჩუგოშვილია ჩემთან ერთად სტუდიაში მოგესალმებით თამარ დიდი მადლობა თქვენი დროისთვის თამარ რა გაჩვენათ ევროკავშირის და ევროპის გზის მხარდასაჭერად გამართულმა ასე ვთქვათ აქციამ როდესაც ასე ვთქვათ ხალხი მაინც გამოვიდა თავისი არჩევანისთვის ქუჩაში მიუხედავად იმისა რომ ვთქვათ ეს არ იყო რაღაც მყისიერ პრობლემებთან ან პროტესტთან მიბმული ესე ვთქვათ აქცია. მოგესალმებით, ნუ კონკრეტულად ამ აქციასთან დაკავშირებით ვიტყვი, მეც ვიყავი იქ და ამან განწყობასაც და ატმოსფეროსაც ძალიან კარგად ვცნობდი და ერთი რომ ვიტყვი რომ ძალიან ბევრი ახალი იყო, ნამდვილად ერთი ეს უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს რაღაცა ოცნება ისე აკნინებს იქ მყოფი ადამიანების იქ ყოფნას ასე ვთქვათ რომ ეს სტორი არ არის რა თქმა უნდა და მეორე რომ იქ ადამიანები იყვნენ რომლებიც იქ ყოფნისთვის მათ შეიძლებოდა პრობლემები შექმნოდათ მაგალითად სამსახურში და ასე შემდეგ მაინც იქ იყვნენ და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრეზიდენტმა ამ გააქციაზე თქვა რომ საკუთარი ნებით თავისუფალი ნებით საკუთარი სურვილით მოსული ადამიანები არიან არა დაძალებით არამედ ადამიანები რომლებიც თავად თვლიან საჭიროდ რომ ყველა ფორმით მათ შორის ფიზიკურად იქ დგომით უნდა გამოხატონ რომელ მხარეს არიან ამ სიტუაციაში და მათ შორის იყვნენ ადამიანები რომლებიც არა თუ ძალით მიყვანეს პირიქით მათ შეიძლებოდა პრობლემები შექმნოდათ იქ ყოფნისთვის მაგრამ მაინც იქ იდგნენ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმიტომ რომ ჩვენ იმდენად ესეთ სერიოზულ გზაგასაყარზე ვართ იმდენად მნიშვნელოვანი რამ წდება ჩვენი ქვეყნისთვის და აგერ სულ რამდენიმე დღეში მართლა ქართველი ხალხი გადაწყვეტს რა ტიპის ქვეყანა ვართ, სამყაროს რა ნაწილს მივეკუთვნებით და ზოგადად როგორი საზოგადოება ვართ. ვართ საზოგადოება, სადაც ოპოზიცია ციხეში არის და უბრალოდ არ არსებობს და განადგურებულია და ზოგადად ეს ვიღაცა ერთი პარტია ყოფს, რომლის თავმჯდომარეს დაჭდება და სიაში ჩამოწერს, ვინ უნდა დაიჭირონ და ვინ გაუშვან და ვინ უნდა დახვრიტონ და ვინ ჩამოახრჩონ თუ ვართ ქვეყანა, სადაც არსებობს კანონი, სადაც არსებობს სამართალი, სადაც არსებობს ზოგადად კანონიერება, სახელმწიფო ინსტიტუტები, სადაც ადამიანი დაცულია, ყველა ადამიანი დაცული არის, სადაც ადამიანი უსაფრთხოდ არის და სადაც ადამიანს შეუძლია რომ თავისი აზრი ქონდეს, ეს აზრი თავისუფლად გამოხატოს და ზოგადად როგორც თავისუფალმა ადამიანმა ისე იცხოვროს და ეს არჩევანი გვაქვს ახლა რეალურად, ამიტომ ეს აქციაც ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ელემენტი იყო ამ გზაზე. კარგია რომ მოგვეცა შესაძლებლობა რომ კიდევ ერთმანეთი ორიჯერს ერთმანეთი დაგვენახა, მაგრამ აქცია არ არის მთავარი. მთავარი არის არჩევნები. ამ არჩევნებზე მისვლა არის ძალიან დიდი მნიშვნელობის, ალბათ არ მართლა არც ერთ არჩევნებს არ ქონია ამ ხელ მნიშვნელობა. და იმედი მაქვს რომ რაღაც გრძნობ რომ ადამიანები მობილიზებულები არიან, აი ყველა ვისაცა საუბრები ყველა ამბობს რომ აი რეგიონში უნდა წავიდე და იქ მივცე ხმა, იმიტომ რომ იქ ვარ რეგისტრირებული და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ რომ ყველამ გაიაზრა ადამიანები გრძნობენ პასუხისმგებლობას და მნიშვნელობას მათი ხმის, ვისაც საჭირო ჩათვლიან იმათ უნდა მისცენ, მაგრამ თავარია რომ ამ არჩევნებზე უნდა მივიდეს ყველა და იმედია რომ ძალიან დიდი გამოცხადება იქნება. სანამ მე და თქვენ ვსაუბრობთ, ოცნება კრებს ახლა თავის მხარდამჭერებს ქუჩაში ხომ? ვისთვის არის ეს გზავნილი და რა ტიპის გზავნილია დღეს აი ეს შეკრება? ხო, ნუ მათაც ესეთი თავიანთი კამპანიის დასკვნა და ლოგიკური იქნებოდა, რომ კამპანიის დასკვნა იქნებოდა რაღაცა მასიური თავშეყრა. მართველი პარტიისთვის არასდროს რთული არ არის, რომ რამდენ ადამიანსაც უნდა იმდენ ადამიანს მოუყაროს თავი, იმიტომ რომ მათ ხელში არის ძალიან დიდი რესურსი და იქ იქნებიან ადამიანები, რა შორს ვარ იმ აზრისგან, რომ იქ ყველა ძალით არის მიყვანილი და ასე შემდეგ. იქ იქნებიან, რა თქმა უნდა, ნაწილი ადამიანებისა, რომლებიც არიან სრულიად გულწრფელი მხარდამჭერები და ფიქრობენ, რომ ის პარტია, რომელსაც ისინი ირჩევენ, სწორ გადაწყვეტილებებს იღებს. მე ვფიქრობ, ისინი ცდებიან, მაგრამ ისინი გულწრფელად ასე ფიქრობენ და იქნებიან ადამიანები, რომლებიც უბრალოდ იძულებულები არიან, ან უბრალოდ ნუ მათ თხოვეს და არ თქოს უარი, ასე ვთქვათ, იქ ყოფნაზე. მცდელობა და მიზანი იქნება, რომ შეიქმნას ეს განცდა პირველ რიგში მათ მხარდაჭერებში, რომ ყარად ვართ და ამიტომ ეს შეირყა ბოლო დროს ეს განცდა და ამიტომ მორიგჯერზე ეცდებიან, რომ უბრალოდ შეაგულიანონ ერთმანეთი და შეაგულიანონ საკუთარი ამორჩეველი და
ალბათ მუქარები იქნება მორიგი ყველა სხვა მოქალაქის მიმართ და ისე ვიქნებ მოვისმენთ ალბათ რაღაცა სხვების მიმართ მუქარებს და დაშნების ცდელობებს, მაგრამ მე მგონი ესეთი ნოვის აღარეშინია უკვე ცოტა სასაცილოც კი ეს მუქარები. თამარ, თქვენთან საუბარი გავხსენით ევროკავშირის ელჩთან, ესე ვთქვათ, ელჩის მიმართვით და ბოლო პერიოდში ვთქვათ დასავლელი დიპლომატებისგან ზუსტად ეს გვესმის მოწოდება, რომ გადით და ხმა მიეცით ვისაც გინდათ იმის მიხედვით, თუ ვინ პასუხობს ყველაზე მეტად თქვენ სურვილებს და ღირებულებებს. და მეორე მხარეს, ესე ვთქვათ, მთავრობის მხარეს, ისევ იგივე ტიპის რიტორიკა არის შენარჩუნებული, ხომ ისევ გლობალური ომის პარტიით დაშინება დგას დღის წესრიგში, ლიბერალური ფაშიზმი, ანუ რაღაც ტერმინები, რომლებიც შეურაცხყოფელი მატარებელი არ არის და პირდაპირ თავდასხმები მათ შორის. უზრდელობაც კი. აი რა არის და რაში სჭირდება ქართულ ოცნებას დღეს ბოლომდე აი ამ კონფრონტაციის, ესე ვთქვათ, ამ ფორმით შენარჩუნება? ხო, ну ალბათ ქართული ოცნება ძალიან ღრმად შევიდა ამ დაძაბულობაში დასავლეთთან და რაც მთავარია ისინი, ანუ რატომ კეთდება მაგალითად ევროკავშირის ელჩის მხრიდან არჩევნებთან ესე ახლოს ესეთი განცხადებები, ხო, ძალიან ძიმე, ანუ როდესაც პირდაპირ ამბობენ, რომ ამ ხელისუფლებით ვერ მოხვდებით დასავლეთში. ანუ ეს ამის თქმას ცდილობენ ყველასთვის ძალიან ღია და რატომ, ხომ ეს ხომ უჩვეულო, ანუ არჩევნებთან ახლოს არ ხდება ხოლმე ასეთი რაღაც. ეს გამოიწვია ქართული ოცნების საარჩევნო სტრატეგიამ. ანუ ქართულმა ოცნებამ ერთის მხრივ თავისი ქმედებებით, საქციელით, ქცევით, ყველაფრით თქვა, რომ ჩვენ არ მივდივართ ევროკავშირისკენ, მაგრამ პლაკატზე დააწერა, რომ მაინც ევროკავშირისკენ, ევროპისკენ მივდივართ. ანუ რატომ გააკეთა ეს, ხომ? გააკეთა იმიტომ, რომ ამომრჩევლის ნაწილი, მათ შორის ქართული ოცნების ამომრჩევლის ნაწილისთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველო იყოს ევროპული ტიპის ქვეყანა და იმ გაერთიანების ნაწილი და უბრალოდ მათ შეცდომაში შესაყვანად. ევროკავშირი თავს ვალდებულად თვლის, რომ ამომრჩევლებს გააგებინოს ქართველებს, გააგებინოს მათ შორის ქართული ოცნების ამომრჩევლებსაც, გააგებინოს, რომ თუ თქვენ ევროპას აძლევთ ხმას და ევროპაში ყოფნას აძლევთ ხმას, იცოდეთ, რომ ამ პარტიით ვერ მოხვალთ იქ. ამიტომ ვისაც გინდათ იქ იმას მიეცით, რაც გინდათ ის თქვენი ქვეყანა და თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ, მაგრამ უბრალოდ გაატყუებენ, როდესაც გეუბნებიან, რომ თქვენს მართველ პარტიას აქვს რაიმე რესურსი შერჩენილი ან სურვილი იმისა, რომ საქართველო აღმოჩნდეს ევროკავშირის წევრი. აგერ საპატიო ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ინტერვიუში მოვისმინეთ, რომ ვინ ეკითხება ევროკავშირის ლიდერებს და ბიუროკრატიას, ვინ გახდება წევრი და ვინ არა. ნუ ვის ეკითხება, აბა? ანუ მათ თუ არ ეკითხება და ევროპას თუ არ ეკითხება, ევროპელებს, მათ ლიდერებს, მათ ბიუროკრატიას თუ არ ეკითხება, ვის ეკითხება? თუ არ ეკითხება, ანუ ევროპას და ევროკავშირს თუ არ ეკითხება, ვის ეკითხება, აბა? ბიძინა ივანიშვილს ეკითხება? ხება, აბა, ვინ შევა და ვინ არა? აი, ივანიშვილის როლი, აი დღეს, აი ეხლა, აი ამ წინა საარჩევნო პერიოდში სამი დღე არის დარჩენილი, სამ დღეში ხმას ვაძლევთ. Ну роли არის, რომ რა თქმა უნდა, ის მართავს მთლიანად იმ საარჩევნო კამპანიას და ყველაფერი ეს ხა თვითონ მას რო უსმენ უკვე დავწმუნდი საბოლოოდ, რომ ეს მთელი აგრესია დასავლეთის მიმართ, აი ეს მთელი აგრესია სამოქალაქო საზოგადოების, ოპოზიციის, ზოგადად საზოგადოებაში, აი ამ ესეთი ხარისხის განხეთქილების შემოტანა, ესეთი რადიკალიზმის შემოტანა, ეს ყველაფერი ამ ყველაფრის წყარო არის თვითონ, ანუ ის არის შემოქმედი აი ამ მესიჯების და გზავნილების. მან გააჩინა ეს მთავარი კონფრონტაცია მათ შორის დასავლეთთან და თვითონ თქვა რის გამო. და ძალიან ესეთია, რა, ძალიან, არ ვიცი, მე არც ერთი ქვეყანა არ დაუშვა, არც ერთ საზოგადოება არ დაუშვებდა, რომ ესეთი რაღაცა მის თავს მომხდარიყო ახლა, იმიტომ რომ ადამიანი დაჯდა და თვითონ მოყვა, რომ და ეს სხვათა შორის სანამ კარგახანია ამას სხვადასხვა უცხოელები ამბობენ, რომ შეხვედრებზე, როდესაც ჯდებოდა, მიდიოდნენ მასთან სალაპარაკოდ ქვეყანაზე სასაუბროდ და ეს ელაპარაკებოდა, რომ ჩემი ფული, ჩემი ვერფრენი, ჩემი ნახატი, ჩემი ფული და ანუ შეუძლებელი გახდა უბრალოდ რაღაცა პერიოდის შემდგომ მასთან საუბარი, იმიტომ რომ ქვეყანაზე ვერ დაელაპარაკებოდი, იმიტომ რომ ჩემი ფული იძახდა და კერძო ბანკთან რომ მას პრობლემა შეექნა, ითხოვდა, რომ სანამ მე არ მომიგვარებთ იმ კერძო ბანკთან პრობლემას, მანამდე საქართველო ფაქტობრივად მეყოლება მძევლად და ეს ახლა აგერ ეთერში ნახევარი საათი, ნახევარი ეთერი თავის სატელევიზიო ინტერვიუსით ავად ილაპარაკა ამაზე. Ну, аман, რა თქმა უნდა, შეუძლებელი გახადა დროთა განმავლობაში უბრალოდ მასთან ურთიერთობა, аман, რა თქმა უნდა, გააჩინა მე ეს დამძიმდა იმით, რომ მხოლოდ თვითონ კი არ აყენებდა ამ საკითხს შეხვედრებზე, არამედ
საქართველოს უმაღლეს თანამდებობის პირებს, როგორც არის პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე და სხვები, მათ სთხოვდა, რომ ასევე შეხვედრებზე დაეყენებინათ მისი პირადი ფინანსების საკითხი. ეხლა როგორ უნდა ელაპარაკო ქვეყნებს შორის ურთიერთობის თემებზე, როდესაც ის გელაპარაკება ვიღაცა ერთი კერძო ადამიანის ფულზე, ხო? ანუ შეხვდებით, რომ ელაპარაკოთ საქართველოს და მაგალითად ამერიკის ურთიერთობებზე და ის გეუბნება, რომ ვიღაც ერთ ადამიანს აქვს თავის ბანკთან სადღაც სხვა ქვეყანაში პრობლემა და სანამ იმას არ მოაგვარებთ, არაფერზე არ დაგელაპარაკებით. ამან გააჩინა სერიოზული პრობლემა, რეალურად აქედან დაიწყო, რა თქმა უნდა, სერიოზული პრობლემები საქართველოსა და დასავლეთ შორის და ჩვენ როგორც საქართველოს მოქალაქეებს უბრალოდ არ გვაქვს არც ამის ფუფუნება, არც ამის უფლება, საკუთარი შვილების წინაშე არ გვაქვს ამის უფლება, რომ უბრალოდ ამ კაცის თავის ფულზე ას რაღაცა გაგიჟებას გადავაყოლოთ ქვეყნის ინტერესები. ეხლა უბრალოდ დიახ მადლობთ და სამ დღეში ესე ვთქვათ არჩევნებია და ეს გადაწყვეტილებებიც მათ შორის არის მისაღები. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. ეს იყო თამარ ჩუგოშვილი. მადლობა მას.